სიუჟეტი, სადაც მედიცინის სფეროს კიდევ ერთი წყვილი იქნება და ასევე იქნება სამხედრო წყვილი. ორი ძალიან საჭირო პროფესია და მოდით ნახოთ ერთად როგორ ცხოვრობენ და უწყობს თუ არა ხელს საერთო პროფესია. ეხლა თავდაცვის სამინისტროში ლანჩთაიმის დროა. ბატონი ზვიად შანავა და ქალბატონი ნათია ერთად ცდილობენ ამ დროის გატარებას, თუმცა მაინც საინტერესოა როგორ დაიწყო მათი ურთიერთობა წლების წინ. ზუსტად 20 წელია ისინი ერთად არიან. ჩვენი სამსახურის ბრალია ჩვენ ერთმანეთი გავიცანეთ. ანუ შედგა სამსახურეობრივი რომანი. და დავამატებთ ერთ საიდუმლოს გაგიფრთხილთ, რომ ქალბატონი ნათია გახცათ ჩემი ზემდგომი ორგანოს წარმომადგენელი და ვისარგებლეს შემთხვევით და რაღაც ასე ვთქვათ სამხედრო ოპერატიული მოქმედებებით დავიფარე მისი გული და შემდეგ უკვე ამდენი წელი გავიდა რომ ერთად გავარდნით. როგორ აგიხსნათ სიყვარული ძალიან საინტერესოა. აი თანამშრომლების რეაქციაც მაინტერესებს. რაღაც მე საერთოდ დავტოვებდი. 20 წელი ერთად სამსახურში, ერთად სახლში არ ქონიათ მობეზრების პერიოდი? სტატისტიკით შეგვიძლია ვნახოთ, რომ სამხედრო მოსამსახურეთა ოჯახისევრები ბევრად უფრო მეგობრული და უფრო მტკიცე ოჯახები არიან იმ სამსახურის, ასე ვთქვათ, პირობების და ვაჟკაცური პროფესიიდან გამომდინარე. არასდროს არ გსმენიათ, აი მეუღლეს, აი მაგალითად სხვა ქალბატონისკენ რომ გაპარვოდა თვალი ცოტა. მაგაზე ფიქრის რო ჩვენ არ გვაჩნია, მაგის უფლებაც არ აქვს. საჩუქარი, რომელიც თქვენს მეუღლეს საჩუქეთ ბოლო ხანებში. ყველაზე ჩამჭრელი შეკითხვა იყო ახლა. საჩუქარი ეს არის ყურადღება, შვილების აღზრდაში ხელისეწყობა და იმ ასე ვთქვათ დაკავშირება იმ სამსახურეობრივი სირთულისა ოჯახურ ასე ვთქვათ კარგი მშვიდი გარემოს ხელისეწყობაში. რაღაცა დროთა განმავლობაში და გვავიწოდა რომანტიზმი. რომანტიზმი დაგავიწყდეთ, თუმცა მთავარია რომ სიყვარული არ გამწევდა, სიყვარული კვლავ ისეთი ძლიერია. ნათია გამარჯობა. მოვედი იმისათვის, რომ მომიყვეს შენი სასიყვარულო ისტორიის შესახებ სამსახურეობრივი რომანი, რომელიც ოჯახის შექმნით დაგვიგვინდა. რით მოგხიბლოთ? რო დავინახე, მოკლედ მივხვდი, რომ ჩემს ასე მშვიდ და დაწყნარებულ ცხოვრებას და დალაგებულ ფსიქოლოგიურ მდგომარეობას გავიდა ყავლით ყოველნაირად. არ გიფიქრიათ იმ მომენტში, როდესაც სტუდენტთან აბავდით რომ ძალიან ნერვიულობდი. შექმნოდა თქვენს კარიერა. ძალიან ნერვიულობდი. პირველი SMS-ი ვისგან მივიდა? და მივხვდი რომ ეს ის არის. ინკოგნიტო წერილი, უბრალოდ მივხვდი რომ ეს ის არის. და მეორე დღეს ისეთი სახე ჰქონდა რომ მეგონა ალბათ სხვა იყო. ფარული ნომრების ამბავი ხო გაგრძელდა და თურმე წერს მესიც ვიღაცა სხვა ქალბატონი. მე დარწმუნებული ვარ რომ მე ესე იგი ეს სამსახურში და ლექციებზე როდესაც მოდის ოფიციალურად მესაუბრება და ამ დროს მესიჯები დაწყობილი მაქვს უკვე. სამსახურში მეტი პასუხისმგებლობაა, როდესაც მეუღლეც მუშაობს. პასუხისმგებლობა ეს თანამდებობით ამეთი პოზიციით. რომ არ მოგწონებოდათ ნათია, იქნებოდა თუ არა დღეს ამ პოზიციაზე რაღაც შეკითხვა. იქნებოდა უპირობოდ. მე საჩუქარი გავუკეთებ ბოლოს. თავად თუ განებიურებს ხოლმე საჩუქრებით? თავადაც კი. თავად ჩვენი მაჩუქა ბოლოს. ცოლი ნატრა, რომელიც აი ეს რაღაც ყვავილი რატო არ მომიტანე, უფრო ხშირად მემახსენდება თარიღები, ვიდრე ამას და ასე შემდეგ. მე ესე დავამთავრებ, ანუ შესაძლოა შედგეს სამსახურეობრივი რომანი, აუცილებლად და შესაძლოა შეუყვარდეს ადამიანს ერთი ნახევარი. კი, შეიძლება. ნუ შეგწვებათ სიყვარულის, ნუ რა თქმა უნდა, სიყვარული სასიცხვილო არ არის არავითარ შემთხვევაში. თუ ვიღაცა გიყვართ სამსახურში, მიდით და ჩაეხუტეთ. უფრო კარგად იმუშავებთ.